გამძი პეტლიჩკები თორთ, მაგრამ მთავარი პეტლიჩკები თორთ. თუ უკეთეს პეტლიჩკები იქნება, უკეთეს პეტლიჩკებს მეტი ფული უნდა. ხო და ეხა ვარეაქტებთ, ალბათ ვერ მიხვდებოდით გროტასკის და ნიკის ბეთლს. წავედით რა ეგრევე რა. ეგრევე ხო. Yes, აი ეს მომწონს, აი ეს მომწონს. აი ეს კაი ბიტია. ვინა ნამდვილი MC ამას არ უნდა კამათი. ნახე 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 არის ჩემი სავიზიტო ბარათი. მოდია გავიგოთ შენი ვის უნდა შურდეს. ერთი სიმღერა ჩაწერე ეგრევე კაკაბობი შმურდეს. ქონოდა კეპი აქვე ვიცროდი ჰაერში. მილი rock on your block პირდაპირ სახეში. რისკები ვიცი არ მრჩება დრო ზედმეტი ფიქრის. მაღალი ხარისხი არის ფორმულა წინსვლის. ვერ გამაოცა იმან რაც მაჩვენე. ნიკი დაიგინე რომ ეს მარტომ დაწერე. მარტომ დაწერე თუ აქ ყველა ჩაერია. ჩემი ჰიპ-ჰოპი შენი სასტავის სუფთა ჰაერია. ნაშობა კაპოტზე რამე ხომ არ ამბერი ერთ ტრეკზე ნიკი მეორეზე მის თიკა დაეწია. იმდენჯერ გირტყი რამდენიც ბათუმში რუსია. ვინმემ თუ ამოჭრა ეს მებო იცოდეთ ფუსია. ნეტავ დაეტოვათ კადრი ენემის მუშტით. ყლებ აზრით რო ივსები ბოლოს ყდები როგორც ბუშტი. სიმაღლეზეა მოდი მერე ნახე აქ რო ცივა. საკმარისი თოვლია სრიალით რომ გამოექანო ჯიმა. თითქოს მოტეხა ატკადი ჩაიდო ჯიბეში შმოტივით. მაიკლას რატომ არ ჩაუსწორე რაუნდი პროჭივით. უაზრო ტექსტებით ხალისობს მარტო ჩემი კრუ. ვინმე აქ შემთხვევით ხომ არ გგონია ყრუ. იგივე რომ ექნა ჩემები მეტყოდნენ ჩუს. ნეპოტიზმით იღიმოდით ამ გენგს ქვია ცრუ. ჰაერში ხელები დააქნებე თავს ხალხის უთხვა სიცხეს კრავს. უაზრო ყმედობას ვალებებ თავს სავსებით ბევრი საქმე მაქვს. თითიდან ნაწოვი ჭორები თემები ჩემი ფლომას ჩახაშავს. სათრომი სავსეა საწყობი ღრმადი სუნთქე ჩაყვიდე ჩამოდი. ბადმანს და კულტურას გვერდში ბედეგი ბნელში ნარა მერსი ძალა თუ ვიპოვე ისევ ჩემში საიფერი. წრეში ბაბილან ბოიამ რიგებში სიტყვებს არ ეძებ ჯიბეში ქაოსია სიმშვიდეში გიჟები მიდგანან. განა ბაზარი გადამაქვს არ ვარ მეზი მეც ხომ ადა მაქვს. მრავალი სტილი სტამინას ქილი შამანის მანა მაქვს. აქედან მასალას გაგატან სასწავი მზად არ ხარ. მათრახი კანფეტი რომ ივით მომაქ ორივე თანაბრად. შენივე სიფადი ახალ ნეტავ რომ განახა. ჩემზე მასალას აგროვებ ჭორების თანახმად. მსგავსი გიჟი ვიზურგს უკან უნდა მიუშვა. ჩინური ნიმუში ვინ გამოწერა მიაგი თიმუდან. ჩემი ბლეკ სტარია მოსდევ და თალებ ქვალი. შენი ბლეკ სტარია ვიღაც რუსი თათარი. პროექტის გარეთ ფასი აქვს ნოლი. მოყევი როგორც ჩაწერე ორი რუსული ალბომი. აიჭრა ძესავი ძმა ცუდი ბარისტა. მარტივი გზა გამონახა ხო და გააჯვიტი მატისთან. აქეთ მაიკლა იგი თოვლი უკან ლეტო უნდა შევაკეთო. გენგი კონდიციონერია ჩართო რეჟიმი ზიმა ლეტო. შენ გინდოდა ერთია მოგიმზადე რაღაც სხვა. ბიჭებთან მოვედი სევდას დავადე 808. რეპი თუ ბლოკია მაჟორიტარი ამუბნის. ვინმე მოუხსენით ორი სირი ერთ არწივს არ უდრის. ტიპი თრეპშია მაგრამ ვერ ისწავლა მასმა ჰასლი. საიდუმლოს არ გავცემ ვითარც ფარსმა სპარსი. სიცხემ თუ აუწია თერმომეტრი მივადოთ. ჯერ უყურე ნარუტოს მერე დიდო სტადზეც ვიბაზროთ. ია მოიც ბაზრობს რაღაცას? იაუ იაუ კიდეა კიდეა კიდეა. ჯეო რეპის ექიმი სახლში დამრჩა თეთრი პერანგი. მე მოვიტანე ბაუნსი სტილი დაჯმე და სტენდაპი. ნიკი ხან ერთ კლდეზე ავა ხან მეორედან ჩამოვა. ნიმიტა კი ჟისტაკაია მასზეც გამოთქმა გამოვა. მეც ხო მიხდიან პესოს ტრაკი რომ ქონოდათ გეთქვათ კესო. თქვენს არეულს მიმხედავ ძმებო დღეს მე ვალაგებ ეზოს. ქურთობაში ქართველი გჯობნის და ამუღამა ბებერმა. რაც გრძნობ რეპერობაში რომ გჯობნის DJ შეჩემა. რაუნდ. ვაუ. ბიჭო, მე გამისწორდა. მეც. ანუ ნახე, გროტასკი ნახე მეთქი. ხო, მე ხო არ მესმის. ანუ ძალიან მაგარია და რა მომწონს ეხლა ყველაზე მეტად რა, ეხლა ძალიან გასაოცარი რაუნდი არ ყოფილა. კაი იყო რა, ანუ არა, გრუვი რა. ხო რა, მაგრამ გასწორა არტისტიზმი მომეწონა, აი დელივერი რაც ქონდა ძალიან მომეწონა რა. ნიკის გახსოვს ჩვენ სულ ვბაზრობთ ხოლმე რა, აი არტისტიზმი, მანერები, body language-ი ძალიან კაი აქვს რა. და გროტასკას ეგ ძალიან მაგრად ქონდა, ანუ old school-ი, თან აი new school beat-ი იყო ხო, ეს უეჭველი ეხლა new school beat-ი იყო და კარგად დააჯდა. და ეგ მაგრად გამისწორდა რა. თან ეხლა ყველა მიცის რომ ნიკი ძალიან მეღვასება, ზოგადად მე და ნიკის მოსმენა მაგრად მაინტერესებს რა. ნუ გამარჯვებული ვიცი მე. მე არ ვიცი, არც მაინტერესებს პრინციპში. ხო, ნუ აა თუ არა ვიცი მე, გროტასკმა მოიგო? არა, ნიკი მოიგო. ნიკი მოიგო? კი. აა მე მახსოვდა რომ გროტასკაზე ბაზრობდნენ რაღაც. კაროჩე არ აქვს მაგას მნიშვნელობა, მაგრამ კაი იყო რა. არა, მე მაგრა გამისწორდა. ანუ ვაფშე არ ველოდებოდი, ანუ გროტასკი ისე ვიცი რომ ხოდზეა, მაგრამ ანუ ესეთ ხოდზე არ ველოდებოდი, ანუ ბეთლში რომ მაგარი ბიჭო, თან რამდენი წელია არ უგეთლავია რა ხო რა. მაგრამ ნიჭიერი ტიპი როა და იცის მუსიკის კეთება, მაგაზე ორი აზრი არ არის და მაგ გამომდინარე მეგონა რომ ისედაც კაი რაღაცა იქნება, მაგრამ უფრო კაია როცა ხვდები კი არა და ფაქტად ხედავ რა. კი, არა, კაია. გავეშვით ნიკის პირველი რაუნდი. პირველი რაუნდი! MC ჩემგან ხელმარცხნი. ბითი ძალიან მომწონს. ეი იო, პელე. ბითი ძალიან მომწონს. შენთან ფიტი არა ყლე ბიჭო. პელე არა ყლე ბიჭო. მოდი პირდაპირ ვიტყვი ეს ვირთხარ ისი ღირსიც არის შევაფასოთ საქციელი როცა დამთავრდა ფინალი არ მითხრა ვიწმა კაცო საქციელით ნაფოს არის ეს ბანი რაც იკადრა ვერსებში არ ვიცოდიო მაგრამ როცა ბანის ვკითხე როგორ შეაფასა იმღვერმა მიპასუხა რომ ზედმეტადაც კარგად თვითონ არ იყო დაკი ბანის პირით მელაპარაკა მე არ ვეძმა კაცები ესეთ ბოროტებს და უდრაგოს შენ ყლეზე მკიდი ხარ საერთოდ კირას მოკითხვა შენ გახდი ბათუმელი საბედო ლეო დიკაპრიო შენ ტრაკში არავის გაერჭო ეს ყლეთა სამკუთხედი ლეოს უნდა დაეპყრო გოჩას უნდა ქამბექი და დაბრუნება ქამბექი გექნება პელე უკან დაგიდგება ან თუ გინდა იყოს ბანის სწრაფი გათავება ამ ოთხეულის კომბინაცია არ მბეზდება ვიცი რაზეც უნდა იღადაო შტერო ბათუმში ფინალი პელეს დამპეტი შემდეგი და არის მიდი მითხარი რომ ვარ ნაციხარი მისტიკასთან დუეტი თქვენ გენგს დავარქმევდი გეი ბენდს მიდი იქზე ქვეშ ბოზო შენი last dance მე არასდროს არ ვენდობი დიღმელ იამაიკელს yeah ნახე ბიჭ მე ვარ ბატმან თუ მომინდა რაგა მე ამ გოჩას ბიტზე დავაყენებ რაგამ ავხდი მას ფარდას დავაყენებ ფაქთან ავხსნი გოჩას რომ დამნაშავეა ძმასთან ამათი კოშმარი ერთს დავადექით კართან რატომ აბეცლავებთ ამ სულით ვაჭართან არაფერი საერთო ამ DJ ნაფოზართან ჩემი ძმა კაცი ნეკროფილი უყვარს თამაში მკვდართან ვინც ეხა ახუნით შედის ხუხუნი მე კი შემოვდივარ ისე არ მინდა კაკუნი გოჩა ხუხუნის აუვიდა შიშის სუნი ეს არ არის კინო მაგრამ მე ვარ მხატვრული თქვენ ხართ სამი ყ და იანგი არის ლეო ოთხი მამაკაცი ერთად წარმოება გეო რომელია ყლეა გოჩა მეო სამ ორი შუა გამოვა ორეო. გამოვა ორეო. თამაშები მაგრამ არ ვთამაშობ ამ მატრიცაში მეორნეო მალე დავხურავ შოους პიფია მითხრა ცოტა ხანის მოიწმინე გავადრო ამ ოთხი აგენტიდან გოჩა არის ყველაზე ჩმო ჩემი ფლოუ თვალი სუპერ ცვალებადი წვერი რო გაპარსო გოჩას დეა აბადი ტანზე ისე რა სახეზე უნდა პირბადე დიდი პარასკევიდან კვირამდე ბავშვები არ გისმენ ეხა ცუდი ნიმუში ბავშვობაში ვერ წარმომიდგენი ხარ ჩხუბში შენგან საერთოდ არ მოდის კარგი იმპულსი ახლო კონტაქტი არ მინდა გაქვს ქათმის ვირუსი შენ ვერასდროს გადამწონი და ეს შეიგნე ხარ სუსტი ხასიათით მე ეს შევნიშნე შენ ვერასდროს დატკეპნი იმას რაც ვიარე კასი ფაცობს მაშინ როცა სისუსტეს აღიარებს რაუნდი არა ერთი წუთი იო და ბოლოს იცი რა ხდება როცა ზავდება წყალი და ზეთი იცი არაფერი შეშტერო დეგენერატო არაფერი ცეცხლი არა ყლე ბიჭო. აი ეხა ჩავრთავთ შემდეგ რაუნდს და ნახავს რა ზავდება და როგორ ბრო მოითმინე ბრო. პირველი რაუნდებისთვის ბრო არ დაიწყო ეს წამს. ხმაური! ბიჭო, ესეც კაი იყო. ბიჭო, ესეც კაი იყო, მაგრამ ანუ ბევრი გვარდანა ქონდა. აი ზუსტად ეგ უნდა მეთქვა. ძალიან ბევრი შეცდომა ქონდა. არა, კაია, ნიკია რა ეხა. შენ ხო გეტყვი ეხა რა. TikTok-ზე მეჩნდებოდა რაღაც მონაკვეთები რა. და რომ მეჩნდებოდა რამოდენიმეზე მომესმინა და ტელეფონში ვაფშე არ გაასწორა რა. აქ გაგისწორდა, ხო? ბიჭო, ყურსასმენს თავისი მოგამბე ყურსასმენიც, აი ვინმე მუსიკას როცა აფასებს, აი ყურსასმენის გარეშე რო აფასებთ და მერე ჩვენ კომენტარებში გვაჯვამთ. წადით რა ძმაო რა. აი ბიჭო, მართლა წადით რა. ყურსასმენში მოусმინეთ ვაფშე სხვა არის. კამის რაუნდზე რო გამოვყალევდი, ხო იცი? ხო. AirPods-ში არ წაიღო, ხო? იმედი? დინამიკებშიც ჩემთან ხო კაი აუდიოში არ ისმის, ძმაო. იმის მიათედია. ბიჭო, სემპლი თუ არ გესმის, ანუ ვერა რა, არ აქვს აზრი. ანუ ეს არის აუდიო ტექნიკის ყურსასმენები, მეგობრებო, რო იცოდეთ, ეს არის ერთ-ერთი საუკეთესო ბრენდის. ეს არის Sony-ს ყურსასმენი, ესეც ერთ-ერთი საუკეთესო ბრენდის. ამ ყურსასმენებში მუსიკა საერთოდ სხვა რამეა. სახლში რითიც უსმენ, ისიც არის Harman Kardon-ის საუკეთესო დინამიკების კომპანია. ანუ კარგში უნდა მოусმინოთ რა, ეს რო იცოდეთ. ანუ ლეპტოპის დინამიკში მოусმინე და არ ივარგა. ლოგიკურია. აი თუ არ ივარგა. ყლაზე არ ივარგა. თუ ესე რო ყნავთ, რომ არა ძმაო, ეხლა იმან რა უთხრა, გეიგე. აუ, წადი მუსიკას მოусმინეთ მართლა რა, ხანდახან ტვინი მეტყוნება. შეჩემა მართლა არაფერი არ იციან ძმაო. კამის მეორე რაუნდი იქ რაც იყო, გადასხმა ყურსასმენებში და დინამიკებში აუწიე, გავგორდი, მეთქი ჩემებს მოვასმენებ ხო და ყლება იქ. მეთქი ეზა. ეხლა რა ვუთხრა ამ ხალხს მეთქი? ამდენი ხანი რო ტვინი მტვანი. ხო რა და ყურსასმენში უსმენ და იმენა აი ესე გადადებ თავს და საღოლ ძმაო და რაღაცეებს იძახი რა. მერე მოусმენ სადღაც და. ხო და ასე რომ რაღაცებს რო წერთ ხოლმე ყურსასმენებში მოусმინეთ და მერე თუ ფიქრობთ რომ უფრო მოიგო ვიღაცამ ყურსასმენში უფრო გეცოდინებათ ყოველივე შემთხვევის რომ აი იმან ძალიან მოუგო რა მაგალითად რა ამის თქმა მინდა და მეტი არ მოიცა მე მინდა კიდე რაღაცეების თქმა. კაროჩე ეჭვიც ეჭვიც არ გებარება. ანუ ნიკი ძალიან კაი იყო, გოჩაც ძალიან კაი იყო, მაგრამ ანუ ნახე season off-ი არის და ბაზარი არ არის რა. აი ორივემ გაასწორა, ანუ ტვინი რო არ იბურღა ორივემ გაასწორა, მაგრამ თუ რაღაც აი შეფასების ნაწილში გადავდივართ, ხო? ანუ მართლა ბევრი შეცდომა და ჩავარდნა ქონდა ნიკის რა და ანუ მე მახსოვს რომ ეხა აი ეგეთი რაღაცები როცა ხდება, ჟიური ძალიან დიდ ყურადღებას აქცევს ხოლმე მაგ ყველაფერს და ლოგიკურიც არის. დაჟე მახსოვს მოსკას და ბანის ბეთლი რო იყო, აი ერთი მომენტი შეეშალა მარტო მოსკას და მაგის გამო მისცეს ბანის რაუნდი რა. ჩემ აზრით ეგ რაუნდი ისეც ბანიმ მოიგო, მაგრამ ჟიურიმ ეგრე თქვა რა. ხო და ანუ ეს ჩავარდნები ანუ გამარჯვებული რადგან ვიცით, ეხლა კითხვა მაქვს და სავარაუდოდ სხვა რაუნდებში არ შეეშალა და იმდენად აჯობა, რომ ეს გადაყვანეს ან არ ვიცი. ეხა ორივე თანაბრად კაი იყო. პროსტო ამას ჩავარდნები ქონდა რა, ეგ უტეხებოდა, მაგრამ გროტასკსაც ჩაუვარდა თავიდან ერთი მომენტი ქონდა რა, მაგრამ ნიკი იმდენად სხვადასხვანაირი და ბევრნაირი იყო, რომ ძალიან გასწორდა. გროტასკიც ასევე ბევრნაირი იყო. ორივე ძალიან კაი იყო რა. ორივე ძალიან მაგარი იყო. ხო რა, მეც ეგრე ვფიქრობ. Round 2. პირიქით ვიკეთებ, როცა უღარელი ვარ. ჩართე ჯიგავი შენ. ეხა ეს ნახავს ბრო. ეხა ეს ნახავს ბრო. მე აქ მოვედი რომ განახო მაღალი კლასი. ამ ტიპს ეცოდინება დღეიდან ჩემი ფასი. ტრაკზე დავსვა გროტასკი მისი პირადი ნავსი. შევეცი მის ფლოους თუ სამ წუთში ვერ ვნახე არსი. მოვედი რომ განახო სტილი ავთენტურია. ფხაზების წყობა მაქვს ათლეტური ვარ მხეცივით აშვებული. მადლობა ღმერთს ყველაფერია დაშვებული. როგორც MMA ცულით მკვლელი ვანდერლეი ჰუდი თავზე KKK ლინჩის წესით AK spray კუა გამოხდება როგორც A A A A რა მინდოდა შენ ალბათ დისის ღირსი. სმენია სტილი გაქვს მაგრამ სხვისი ფლოუც კი გაქვს მაგრამ სხვისი ამ ბიტის სემპლიც არის სხვისი ეს არის დასასრულის დასაწყისი. მოდი ითვალე დანაკლისი დიდი ჯვარი ცეპი წვერი ზეთი წყალი უნდა ჩაგიტარო პარაკლისი. ვიტასებ ჰაიპს ვიპარავ ალს დღეს ჩემს თავზე ავიღებ რალს გავიტან ნაგავს და მოვხურავ კარს თავის საფრთხეში გაბმული გაქვს ეს თურქისტანი არის მუტლის ხამი თქვენი ფავორიტი ვერ ინელებს გროტასკს პროექტამდე ვინი ცნობდა მეტი სახელი ქონდა ჩემს სალბოტას არ ხარ ემინი შეიხი ვიცი ხარ კეთილი მამიკო იმის იქით ვინ იყო ნიკის ლაო ბეტლამდე იქით ხო ვიცი ხო პასუხი დიდი დრო ვერავინ მიიღო იმდენი გრეხი გაქვს ბალტაში მეტი არც მინდა რომ ვიძიო ამ კვერცხისგან ავთქვი ვეყიყლიყო შეგეცი ღურში პირსინგი ბიბილო ფლოუს ვიჩ ნახე მიკროფონთან დგომა შენ რა გეგონა არც კი გწვენია მისი ხელში ჭერა ფულს ვერ შოვლობ და მერე მე რა ფენომენალური მე მომაქვს ბგერა სიტყვებს ვალაგებ ფენა ამ დონემდე ვერ მოხვალ ვერა ვერა შენი რეპერობის დღემდე რო გჯერა ვინ შეგვხვდა გჯობნის ყველა ფულობ მიკროფონთან დგომა შენ რა გეგონა არც კი გწვენია მისი ხელში ჭერა ფულს ვერ შოვლობ და მერე მე რა ფენომენალური მე მომაქვს ბგერა სიტყვებს ვალაგებ ფენა ამ დონემდე ვერ მოხვალ ვერა ვერა შენი რეპერობის დღემდე რო გჯერა ვინ შეგვხვდა გჯობნის ყველა ფუჭიდან გინდოდა სროლა პიუ მასე არ იგება ბრძოლა დაგვქოქე დავიწყე რბოლა ვრუმ ვრუმ მივეცი ფორა ხორივით შევჭამე ტონა გასხდა ყვირილით მოლა ყლება ზარია ვის უკითხავ მორალს გაშლილი გეტევა ქოლგა ბიპოლარული ის გაიყო ორად გაგატან ცოტა ცოდნას და ცოდვას მომიშვერ მეორე ლოყას იუდა არ ზოგავს კოცნას სნაიპერს არ უჭირს წოლა ტყვიების ეფექტი ფონად ავეპ შორიდან გიპირებს როლას ვერდანს კი დავფარე ზონა ყველას მარა ფლოუ მაგრამ მე ვერ მპარავ ლომის დავყო მთელი გაუთების ფარას ჩემი ნახვა ვისაც გაუხარდა მე შემოვგორდი როგორც ხელყუმბარა მოხსნილი დამცავი ბერკეტით ეგრევე ავწევ სულ ყველას ბაზაზე მკიდია ზარალი როგორც კიდია თერიკას ერგედე აფიცერს კი ქამარზე მოვედი განახო მძიმევით მეტალი ბიტზე ისე ვარ ფიქრობენ ვერ არის შემდგარი მაგრამ შემდგარი ვარ წიხლებით მკვლელი ბიტის ფიქრის წრედის შედეგად ბომბი შევკარი სიგნალი ქამრიდან მიდის პირადი ფობია ნიკის დეტონაციას მაკავებს ერთი დაჭერა თითის ო შიტ ნუ მეჯიბრები გინდოდა ბაუნსი მე უკეთ შვები შენივე ბიტზე მე უკეთ შვები ნებისმიერ სტილს შენზე უკეთ შვები ო შიტ რა ეგონა თბილისელი ბადმანი საბაუნსო მზად არის ო ნო ამბობენ დაცხა დავრუნდი სამბოი ბიტები დავწვა ო შიტ ნუ მეჯიბრები გინდოდა ბაუნსი მე უკეთ შვები შენივე ბიტზე მე უკეთ შვები ნებისმიერ სტილს მე უკეთ შვები ო შიტ რა ეგონათ ამ ჯამბაზებს მოუნდათ რეპერობა ეს ნორჩი შენ კი ხარ ჯოკერის როლში მაგრამ ბეტმენობა მე მომბეს და მოვრჩი მაგრამ მე არ მოვრჩი ნახე. თვალებს ვახელ, ვარშობს საკმელს, ვახვევ, ვათებ, ვაღებ საკმელს, ნელა ვაკმევ სანთელს, ყველა ნელა ვათრევ, ცადრევს, ბარებს ჩვითავ წვეთში მაგას 4 20 დიღმის ტრასა, მუდამ ფრეში გეტყვი ვაგვანს, უბრალოდ ვერ ვნახავ სხვაგვარს. უბრალოდ ვერ ვნახავ სხვაგვარს. აჰა. და ერთი cherry on top მაგ შენთვის. ბანის უთხარი გაწიეს გოგო ცოლიანი ვარო, მერე რა ცოლიანი ვარ მეც. დასდევ ძუკნებს ვერ იკავებ თავს, bro, დავსდევდი მეც. ამბობ რომ ქურთი ხარ რა გახიეს მიწა წყალი, მერე რა აგვეხა ჩვენც. ამბობ რომ იყავი ბაქოში, ვიყავი ბაქოში ვრეპავდი შენზე მეტს. ამ საქმეს ვუთმობ 10 წელზე მეტს. ნიკი slow so აქვსო flow, ფშ, ამ ჩემს. მორჩა? ბიჭო, კაი იყო, მაგრამ მგონია რომ ბითი ისეთი იყო, მგონია რომ ნიკი უკეთესი უეჭველი. ეს ძალიან კაი იყო. კი, ძალიან მომეწონა. პროსტა მე, აუ რა ვქნა ეს ჰუქები ხო იცი რა, ბეთ ვერსებში იმენა შემეკეკინა, იმენა რა არ მევასება რა. ანუ ხო მიხვდი რასაც ვამბობ რა, რომ იმეორებდა რაღაცებს, ეგ არ გამისწორდა. ფილერი. ხო რა, ანუ ეგ არ გამისწორდა. ვაფშე რა ტიტვინი მიპურღა შენც მოვასწრო, რომ მეორე რაუნდი იყო გროტასკისო, აიო არ როჩეო, მარტო მაგას მოусმინეო და კაი იყო, მაგრამ ეგეთი არ ყოფილა რა. ანუ მგონია ბითი იმდენად კაი იყო, რომ მგონია რომ მაგრამ ნიკი უკეთესი იქნება რა. თუ არა და აგერ ვნახავთ. ხო რა, ჩვენი სათქმელია რომ მაინც ჩვენ ვთქვათ. კაი იყო ძალიან, ბიჭო, დელივერი არტისტიზმი ძალიან მომწონს ძალიან კაი იყო ყველაფერი, კი. იმენა ეტყობა, რომ ანუ ამ საქმეში იხარშება ტიპი რა, ამდენი წელია რა. ხოდზეა საკმაოდ. ძალიან. და ცუდი, არა, ცუდი არ არის პრინციპში, იმიტომ რომ იმდენი ახალია. ახალი ტიპები რა, პატარები და რაღაც იმდენი ახალია, რომ ესენი ძალიან მოინელებენ, ცოტა უხეშად ვიტყვი, მაგრამ ეგრე გამოვა რა. იმიტომ რომ ტიპები ამდენი ხანი სცენაზე არიან, ამდენი ხანი მუსიკას აკეთებენ და უნდა იყოს მართლა ეს ხან იმათი ფინალი, ხან ამათი ფინალი მერე და ვიღაც ახალგაზრდა არტისტს პირველ რო ბელზე გამოდის, გროტესკა რო დაუყენ, შეიძლება შეეშინეს, ანუ ხუაზე ხარ რა. ანუ არასამართლიანი იყო. ხო რა, ანუ ისეთი პონტია, რომ ეხლა როგორც არის კარგად არის კაროჩე. კი, არა, კაია ძალიან რა. ასწორებს და კაი რაუნდი იყო და ანუ მე ის გამისწორდა რომ season off-ია რა და ანუ მაინც ანუ ეხლა გროტასკისგან ლოგიკურია, იმიტომ რომ ამდენი ხანია ბეთლი არ ქონია და ეს აქ რა და ამისთვის თავის პონტში ხო, თავის პონტში უნდა მომზადებულიყო, მაგრამ აი ნიკის დაეტყო სადღაც season off-ი რო მომზადების ამბავში. ანუ ბევრი ლაფსუსი ქონდა უეჭველი შესრულების დროს. ერთი ორჯერ ამოვარდა გროტესკი ბითიდან რა, წინა რაუნდშიც და ეხაც, მაგრამ უფრო ეხა იმდენად არა, ეხა რავი არც ეხა ერთხელ იყო რა დავამუღამე, პირველ რაუნდშიც იყო და მაგრამ ანუ აი ძალიან შესამჩნევი და რაღაც არა რა და შემაწუხებელი, მაგრამ იყო ეგეც რა. შეიძლება შენ ელოდებოდი სხვა რამეს და სხვა რამე, ანუ თulis პონტში ვიძახი. ხო, შეიძლება. ეგეც არ არის გამორიცხული. კი ბატონო. გავეშვათ მეორე რაუნდებისკენ? მეორე. ნიკის. გავეშვათ ნიკის მეორე რაუნდი. იმენა ნიკის ბითია უეჭველი რა. ეხა არ მესმის და მერე ედიტში მოვისმენ რას მეუბნები. ჰეი, ჰეი. ამას თემას დაუსრულებ ეხლავე ამას თემას. აქანავე ბიცე ვიც საქანელას ამას ახლავე მოუკლავ დიდ წარღვენას თქვენ შორის ვერ ვხედავ დიდ განსხვავებას შენ გელა გოჯა იანგი და ბახნი ბაჭიას მე ვერასდროს გავიგებ თქვენს მაკაცობას ნახე ეხლავე გადაგიშლით რეალობას გაჩამითხარი რა ქენი როდესაც მაკაცო მოიდომე თქვენი საკუთარი ლიგა გაებუტე PvP-ს აღარ გინდოდა მეტი ჰონორარი მომეციდო და ბოლოს რა გამოვიდა ვერაფერი გამოგივათ უზერებო იმიტომ რომ პროექტს ვერ მოხოდავს ოთხი პროჯექტი და მოდი მე დაგეხმარებით ერთად მოხოდოთ ოღონ პროექტს დაერქვა ბუტიების ლიგა ამათ უნდა ჩემი გაჩერება მაგრამ ვერ მაჩერებენ დღე მე არ დამიგდიადები მე არ მჭირდება შური და არავის დასტური როდესაც მეტალურად ისედაც დავივე ვიქნები ვინც ამათ აწონის და ყველაფერს ერთად სახეში ეტყვის გოჩა ეხლა ნახე yeah switch the flow yeah კარგავ ინტერესს ინტელექტ ესეთებში ვერ ხედავ ძლიერებს პირფერებს შევეცი მათ ლიდერებს იდეებს ძმაკაცებს სპიკერებს იმღერე ამას გაუთიშეთ ინტერნეტ თორე იჯერებს რომ არის მაღალი ინტელექტ შენში არის მხოლოდ სიბნელე და არავინ უსმენს შენ სიმღერებს yeah თქვენი გენგი ფეიკი გენგი მთელი გენგი ენკი პენკი ზუმში ჟრები ხართ ვაბურთხებ მაიკს აქ იხსნი რატო ვბაზრობ ამ კრაიმს ჩემი ყოველი დღე არის რისკი ხო და სულ ჩავიდენ კრაიმს შევჯამ შენ გულს ჩოკოპაი და გაგრემაციება ვანდებ ბაიას აქ რომ მე ვარ საუკეთესო ხედავს დაჟედიანა ღურცკაიას და ბევრს ეწყლი ვარ პრომეთე და ბევრს სიტყვები გოეთე შევეცი ამ ძალით პოეტებს არ დავიღლები და ყოველ დღე სათითაოდ ამათ დავამასლებ და არ გადავასწრებ მოვლენებს შევეცი თქვენ გაბუქებულ რეპს შევეცი თქვენ მოფიქრებულ რეპს მთლიანი ფლოუ ვარ საგასლო და მაქვს მთელი არსენალი შენ გეტყობა ბავშვობიდან გიყვა საქანელა და ადამიანების ყირავი შენ ხარ ჰეიპის და ფულის დუქნა და ეგრევე დაიწყე ჩვენებთან ახლოს ტრიალი. შენი ეგო ცამდი არა შენი ეგო მეტრე ნახევარი. თითქი პირზე მივედი და ტიპი დაგვრჩა სადღაც მეტრა ნახევარი. ჩემი ძმა ნუ ცუდი ძელი არის, ასევეა მეტრა ნახევარი. იმ დღეს TikTok-ზე ვიდეო ვნახე სპილოს ყლე მეტრა ნახევრიანი. თქვენი გენგი, ფეიქი გენგი, მთელი გენგი, ენქი ბენქი, ზუმში ჯდები ხართ. ამიხსენი როგორ მოახერხე გექნა ესეთი ყლეობა, როცა შენი ძმები ხოდავენ ახალ ბონდს, აკეთებენ პროექტს და არქმევენ PvP flows, დახმარების ნაცვლად შენი გზები პირიქითო. ძლიერი საუნდის ნაცვლად მაღუს იყო, მაგაცი კი არა ბიჭო, არა კაცი ხართო. მერე დგები და იგონებ ახალ ამბებს ვითომ, ბიჭები არ და მაგიტომ იხდიან ცოტა ფულს და მაგიტომ არ მევასები და მაგიტომ მოგიწყობ ბითებზე Armageddon's tripping tripping we are keeping secrets. არ ვენდობი ყველა ისეთ კაცს ვინც ლა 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 ძაღლებთან მერე ზღაპრებს ყვება თითქოს ჩუმად იყოს ნიჩი. Tripping tripping we are keeping secrets. ღამე ბნელი ბოზო we got business. ენას კბილი კედლები გისმენს ნუ მეხები თუ არ ვეძებ მიზეზს. ჯიმა მოგიყვები უცებ ახალი ამბები გოჩას ქრონიკები და ნახალთ ახალი ყლეობები. ამოვიდა ჩემთან დამიწყო შემოვლითი ბაზრები. მეტი ფული მოვთხოვოთ ჩვენ გვეკუთვნის და სირობები. შენი სული იაფია შენ არ ჭირდება კაცობა გოჩა შენ ვერ გაჩავ ამას და არ გიხდება ძმა კაცობა. შენ უბრალოდ იცი სიტყვა და არა როგორც ფასდება. ეს არის როგორც შენ და რეპი ერთმანეთსთან არ თავსდება. და ბოლოს ერთიც სიტყვაც მაქვს და ღმერთიც კაცობაც და მეტიც და რამდენიც გინდათ იტყვედეთ თქვენ არაფერი დამაკელით. მოიცა. მე არ დამაკლდება არაფერი, ვერ წაიღეთ ვერაფერიც. ჩემი თავი მამაღლდა და კიდე უფრო მაღლაა ძვერი და ხოლო შენ ხარ ჩემთვის ჰაერი, უბრალოდ ნაჭერი, არაფერი, ანდერი კი არა, ღრმაღელე კი არა, ფსკერი ხარ გოჩა, ფსკერი, რაუნდი. რო გარითმო, მაგრა გაგვისწორდება იმე. ერთი წამით მოიცა! და მოიცა, სანამ რადგან აკაპელა გამიჩითე, მე ვაფშე არ გავრითმავ, ყლეზე მკიდია. შენ ჩემთან რო ამოხვედი, რისგან რაზეც მებაზრე, ამის გამო ჩემთან უბანზე კაცს აყლევებენ, იმიტომ რომ ჩვენ ძმაკაცებზე ფულს არ ვშოულობთ. მე დღემდეც არ ვიცი ჩემი ჰონორარი და რასაც მომცემს ჩემი ძმა, იმას ყაბულს ვიქნები. გაიგე შენ მაყუთის მონავ. რაუნდ! მთელი ჩემი საძმაკაცო, ფულს ვშოულობ. ბარნი დაუძახე ეხა ბიჭო. ბარნი დაუძახე ეხა ბიჭო. ოკეი, რაუნდი. ტელეფონს არ პასუხობ, ფული თუ არ რეკავს ყლეზე მკიდია და ჩვენ ძმაკაცს იღბედე ძუკნა. რო ბომჟები არ იყო. ძუკნა! მოდი ბიჭო, მოდი, დავაი. იო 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 იო. ესაა ფრისტაილი, აუ, კარია. ეს გეხება შენ თუ ხარ ნიკის ფანი, ერთი მისი კაი ფანჩლაინი მოდი მითხარი. ახლა თქვენ აკაპელა. კაი შეხლე ბაზარი და მე ვაბაზრეთ მესამე სახლში მინდა მეძინება. კაი, კაი, აბაზრეთ, აბაზრეთ. ეგ არის ორი კვირის წინ დაწერილიო ვიღაცა. რა მოხდა? რა მოხდა ანუ მოდი, მოდი, მოდი. ბოლოს ვარ. ბოლოს ძალიან კაი იყო, ცოტა ხელოვნური იყო მას। ბიჭო, ძალიან ის ანუ რა მოხდა ბოლოს ვერ გავიგე. თან ბაზარი მიდის მაგამდე, რომ ჩემთან მაგ აყლევებენ და მერე ჩემი ძმა. აუ გენაცვალებ გოჭი, ძმაო, განა რა. ერთად რა ვიდგე. ვაფშე არ ველოდი, მე კი ეხლა всё, აი ვიდეო ხელს გაიქნებენ და რაღაც. ოი რატო ველოდებოდი რომ ვიდეო მორჩებოდა და ბიჭო ანუ არა კაცო პირიქით. არა კაია. ძალადობის და ჩხუბის დედაში ეს მაგას ვიხვეწები ყველა ვიდეოში, აი მართლა ხო, ყოველდღე ვიღაცა შეჩება არ ჯდებოდა კონტექსტში რა. ხო, პროსტა ის იყო რა, ანუ რაღაცას რო ელოდები უცებ და ახ ჩემი. გენაცვალე უცებ დაძმაკაცდნენ. აი ეგრე უნდა იყოს, ძმა ვიღაცა ბავშვები რო ჩეხავენ და რაღაცები შევ. არა, ბიჭო, ეგ არა რომ ანუ ზუსტი არტისტები არიან და იციან რომ ხო, არა, ბიჭო, დაასწრო. პროსტა უცბად რაღაც აი რაღაცას ველოდი უცებ ბაევიკი მეგონა რა. მეც კაი. არა, კაი იყო პირიქით, ეხლა გადავხარში უფრო უფრო გაასწორა. ხო, რა, საღ ბიჭო, ხართ. ვახ, ბოლოს ნეთლად რო აიღო წეღან რო განიშნავდი იქით მეთქი, იქით ზის, ეხლა ჩემგან გროტასკი მე დგას. დგას. და იქით ვანიშნავდი, იმიტომ რომ გროტასკის მეორე რაუნდი მერჩი რომ მე პირადად. მეც უეჭველი, მაგრამ ბიჭო ნიკის აი თავიდან რო დაიწყო ძალიან გამისწორდა. თავიდან ძალიან მაგრამ ბიჭო იმდენი შეცდომა იყო რომ ანუ აი ანუ არა რა ეხა ნახე. რო თუ ვაფასებთ იმენა, რომ აი უნდა ვთქვათ, რომ ამან მოიგო რა, ანუ თუ მაგ კონტექსტში მიგვყავს საუბარი, ხო რაღაცეები უნდა გავითვალისწინოთ რა და შეასრულა იდეალურად ერთმა არტისტმა მეორეს ჰქონდა უამრავი შეცდომა. პირველი ნაწილი ნიკისი ძალიან ტოპ, ანუ მაგრად მომეწონა, მერე ის აკაპელა ვაფშე რა იყო მართლა, ანუ არ ნაჭერი, ჰაერი, ვერაფერი, არაფერი. რომ მოიხსენე, გესმოდა? მესმოდა, მაგრამ არც მინდოდა რომ გამეგო რა. ხო, აი ის იყო ხო. ანუ ნახე, ეგ არ, მოდი ეგ არ ჩავთვალოთ, აკაპელები არ ჩავთვალოთ. ისედაც არ ჩავთვალოთ, მაინც ისედაც ის ჯობია. ხო რა და ნახე, ეხა ანუ იმედია იმედია იქ full storage-ი არ წერია. არა მგონი. იმ აზრი შენ დავხედო მაგ. ხო, ანუ ნახე, ყველა მიცის ჩემი დამოკიდებულება ნიკის რასაყვარელი ხარ, შენ ვინი პუხი ხარ, წითელი. სეტანტას ვთხოვთ, რომ ესეთი მაიკა წითელი თუ გაქვთ, დამოუგზავნეთ. ბიჭო, ნახე, ყველა მიცის ჩემი დამოკიდებულება ნიკის მიმართ, რომ მაგრად მევასება რა, ანუ სულ ვამბობ ხოლმე მაგას, მაგრამ რაღაც ობიექტურობა რო არ დავკარგო, ბიჭო, არ არის ეს ის ნიკი, რომელსაც მე ველოდებოდი რა, ყველა ვარიანტში. ანუ არც მაშინ მომწონებია, მოსეს არ აკაპელები ქონდა. გახსოვს? ეგ ისიც არ მომეწონა, მაგრამ იქ ბეჭვი იყო ძალიან ბიჭო, ცხოვრებისეული აკაპელები აქვს. ხო და ბიჭო, შეიძლება რომ ითქვას. ხო, მაგრამ რითმი რაღაცა. ხო და არა, არ გავრითმავო თქვა, კაცო. გავიგე ცუდია მაშინ, მე ხო შემიძლია ვთქვა რომ ცუდია. ხო და რავი, მე ჩემი აზრით მეორე რაუნდიც გოჩამ წაიღო რა. მეორე რაუნდიც პირველი ორივეს კაი ქონდა, პროსტა ხო შეცდომების ფონში. ბიჭო, ხო რა. ისე პირველი ძალიან კაი. ანუ პირველი კი კაი იყო, მაგრამ ჩემი აზრით ორივე რაუნდს გროტესკს მივცემდი რა. ფერი ეგ რო. აი, წავიდეთ მესამე რაუნდი, მიდი, მიდი. თესლი შავი წვერი ტანზე ბრენდი ბევრი ფერი ძველი ძმა ბიჭები ტიპები ვინც მიცნობენ ვარ ჟანრის მეცნიერი ვიძელა ზიერი მოძრაობა გონიერი ამ სტილს გამოიცნობენ ერთი სიტყვით რამოდენიმე გაგებით არ ვითხოვ შენგან ლაიქ შემოვიფარგლები ფაქტებით ყულს ნუ აგორებ შენზე სიმართლეს არ ვიტყვი ჩემზე ერთი გრამიც არ იცი არ ამ სულ ლიტრი ნუ ბრაზდები კაცი საქციელი ბიჭო სპოტში უკან როგორ დაზდებდი ჩვენ არ ვართ ვაჟა და წერეთელი ყავთ დღე გრძელი ეს არის გროტასკი ვერსუს ერთი ფარისეველი პელესთან ბატლს როგორც ხავსს ეკიდებოდი მერე კამერებზე ქალიშვილი ვიტიროდი. ხმაურობდი სადაც სიწყნარე იყო საჭირო ბოლოს ისე გიხმარეს ვაზელინი არ გახდა საჭირო იმის მაგივრად დაგეწერა რეპერული ბარები ოპონენტის გშურდა მთელი თვე მასზე ანძრევდი ტრეშ თოქით საკუთარ ეგოს ავსებდი პროვოკატორი MC პირას შიშებს ვერ გაცდები ვითომ განგსტერი ძალით რეპერი ნიკი არასრულფასოვანი მოდი მიყურე ტიპი ფსიქოთერაპია ეს ხაზები ბეთლ რეპს გაცდა ვითომ აგრესიული შიგნიდან უკმარისობის განცდა მე ჯერ შევეშვირებს მერე მავნე ჩვევებს ფიქრობდი ხალხი ამას მარტივად დაიკიდებს ერთხელ სქროლავდი და გადავხედე კომენტარებს დღეს უნდა შევცე როგორც ტოტომ შესა მასტერა სტრაიქს თან მოგიყვებით ერთ ახალ ამბავს ნიკი ღიმის მაგრამ ვერ იკავებს თავს ერთ ქალაქში გავიზარდეთ ის ჩვენ არ გვგავს ყველამ ერთად ვუთხრათ რომ he's not like us he's not like us he's not like us ყველამ ერთად ვუთხრათ რომ he's not like us he's not like us he's not like ყველამ ერთად ვუთხრათ რომ ის ჩვენ არ გვგავს ნიკი რეპერია მაგრამ ის მე არ მგავს ის მეა ის მეა ის მე არ მგავს ყველამ ერთად ვუთხრათ რომ ის ჩვენ არ მგავს ის ჩვენ არ ის ჩვენ არ მასტი 40 წლის დრამა ქვინი ფლექსაუს ცხოვრებაში არ გაუსინჯავს ლინი ნაწლავებზე წასმული აქვს პარაფინი სად არის ბლინგ ბლინგი ალბათ უჭირს ალუმინიც ამ ტრეკზე როგორც ცხენი დოღზე პულსს რომ გრძნობდე ვიძახე ბენდი კონცეპტს დროზე მოდი გონზე რა გიქნა მოსემ დასდევ ჰაიპს როგორც ბებოს იაყოვოს მოწმე მიყვარს რეპი როგორც შინელს ბრინჯი მაგრამ ბანივა შენგან იყო კრინჯი ჯენზი თაობას ტრაკში უძვრები ამაოდ როგორ გინდა მამას წყნაური რომ ასწავლო ქართულ რეპს იმას უქენი უნდა ავიღო აბაროტი თაიროსთან გაგივარდა ყარაულის თოფი ჩემი საყვარელი კერძი ბიფია უნდა მივირთვა მაგრამ დღეს ამ ქათმისგან მოვხარშე ჩიხირთვა წელს ვიქნები ბათუმში თელავში ბოდში ბაიქ ლაიფ ორი ბორბი ყველგან კაი პონტში არ ვარ რობინ ჰუდი კეთილი ზრახვებით გაგძარცვა როგორც ხალხს ბანკები ესე ბუასავით გავქრები Hold on. გამეყო. გამატე. ერთ წამს. Yeah, გაგძარცვა როგორც ხალხს ბანკები, ესე ბუასავით გავქრები. მსგავსი რეპი ბევრია თეთრი პრიუსივით. შენი უზნელობა ყლეობა იმედის ნიუსივით. კარმა ეწევა ყველა მეედროვეს და მეპირეს, უფასო ყველზე დაგეშილი ვირთხები გაყვნენ მესტვირეს. ვინ მომკითხავს მივყვეთ ლოგიკას, ერთ ნაბაჟში მოგიტყან რითმებს ქურდად მოგივა. ფიქრები სავსე ბოდვით და ოთახი ბოლით ლოცვისას. ამ ქრონიკას გადმოვცემ მოკითხვას, უკანასკნელ მოჰიკანს ბონგი კლავს, მას მოგიკლავ. ვარ ორიგინალი უსაშველო, ყველაზე ცნობილი უსახელო. ავაჭრელე პასპორტი და ჩემი ბაზა ისევ საქართველო. სად იყავი პირველ სეზონზე, ნეტავ რამე გეთქვა. მე ვრეპავდი როცა Young Mike-ს უბრალოდ მიშკა ერქვა. აჰა, აჰა. გროტასკია. ნახე ბრო, გროტასკია შენი გრიმ რიპერი გამიგე სწორად. მოვედი მოვთიბო მსგავსი რეპერების მოდგმა. მთავარ გმირს არ დავტოვებ ცოცხალს, გლადიატორის სცენა სადაც ტიპი ეფერება ხორბალს. თავზე გადაგიფრენ 25 კადრივით. კაი გაზიანი მაქვს მწვანე ლაღიძის წყალივით. ჩალიჩი არ ღირდა მარიფისთვის, თავს რომ იკლავს უაზრო ჰაიპისთვის. რატო ვრეპავ მასზე კარგად და ბატლზე მოვდივარ 7 წელიწადში ერთხელ უბრალოდ ჩემი კაიფისთვის. ნუ გშურს ამაზე ფიქრი დაიწყე. თუ გსურს ჩემი სისხლის დალევა, მოდი აი აქედან დაიწყე. ბიჭო, ბეთლზე გრძელია აკაპელა. ხო და ეგ უნდა მეთქვა, ეს არც ერთ ვარიანტში არ უნდა ჩაითვალოს, იმიტომ რომ ერთი რაუნდი იბაზრა შეჩემა კიდე რა. არა, კაი. მაგრამ კი, კაი იყო ის ბოლოს ჩვენი შუტკა და არ გიხარ. ბიჭო, მესამე რაუნდი რა კაი იყო? აუ ერთი ძალიან კაი. ერთ მომენტში პიანინო იყო პროსტა ბევრი რა. კლავიშები ზედმეტი. კი. თავიდანვე იყო ხო იცი პირველად. აი კაი იყო და მერე მეორე წრე გაიცი და უკვე კი. აუ არა, ბითი მაინც კაი იყო. ძალიან და მე ძალიან კმაყოფილი. აუ მაგრა გაასწორა. ნიკიმ ანუ ნიკიმ რანაირად მოიგო. იმდენად მაგარი რომ სულ ყველაფერს მოუგო. ბიჭო, ნახე არ ვიცი. ანუ იმის მერე მე ნიკი ბოლოს ხო ვის მქონდა რა ბანის და ნიკის ბეთლი რო გაჩნდა, მანდ ხო თქვი რომ დაჟე ნიკისკენ ვიყავი ამ ბეთლში მეთქი რა. ნიკის რაღაცებს რო მერე კიდე რომ მოусმინე, უფრო დამიფასდა, მაგრამ ეხა ისევ ეხა ხო ბიჭო, ნახე ანუ ვერა რა. ანუ მაინც არ გამოდის. ანუ რას გულისხმობ, იცი? თან ნიკის ნათქვამი აქვს Linkin Park-ის In the End-ზე, რომ ჩემი საყვარელი სიმღერაო და ხო. ესენი ვინც არ იცით Linkin Park-ის ვოკალისტ ნახე, ჟიური როგორც აფასებს რა, რაუნდებით აფასებს. ანუ მესამე რაუნდი იმას, რაც არ უნდა მაგარი ქონოდა, მარტო იმას იტყოდა, რომ მესამე რაუნდი ამას. ხო ხვდები რასაც გულისხმობ? ბიჭო, არ არის ეგრე რა, ძალიან თუ ძალიან მაგარი ხო, გასაგებია, ბიჭო, რა უნდა იბაზროს, ეს ძალიან კაი რაუნდი იყო და ანუ როგორ უნდა გადაფაროს ეგრე რომ ბეთლი წაიღოს რა. მოусმინოთ, პროსტა ანუ მე უკვე წინასწარ ხვდები რომ ჟიურის გადაწყვეტილებასთან მე ჩემი კითხვები გამაჩნია რა. შემოგევლით. გაიხარე ირაკლი. კაი, გავეშვათ მესამე რა, ძალიან კაი იყო, გოჩა იმენა, ბრავო. გავუშვი. დავაი. ბარსას მაისური აცვია, მოიგო, ბრატ. ქართველი ქურწადო მეჯიბრები დედა ენაში. მოვტყან შენი დაკრული დედა ენაში. თმები გადაიღებ იქნები ტეკაში. ეს არის შენი ბოლო ბეთლი რა გექნება დემარში. გოჩი წადი დაუკარი ნუ მეჯიბრები წერაში. ეს არის ჩემი საქმე ჯერ ეხლა დავიქოქე ამ თემაში. მე ისეთი ძალა ვარ რომ გაჭედავ სისტემაში. ყასაბი ვიქნები ამ ცხოველების ფერმაში. დედე მჯობდა სულიერი სიმაღლე გაგეზარდა. როცა პირველად დაგინახე მაშინ მე დამეკარგა. შენზე წარმოდგენები და ყველანაირი აღქმა. როცა შენც მაგაც უღალატე მოღალატე გახვა. შეგახსენებ ეხლავე და ჩამოგიშლი კარგად. პელეს რო ვეძებდი კუამ დაგირეკა პირადად. მოეთესლე რომ მშიდარეებს იძახდი ხო გახსოვს პელეს ვაფშე არ ვიცნობ ძმა და არ დამინახავს არსად. მამის გაგიმუტელე სახე კუამ შემაკავა გაგიყვანა გვერდზე იქვე და ბავშვივით გაგაჩავა ეს ირთავა უნდა ამელაცუნა სახეში მაშინ როცა შენც მაგას პირველად ვაკაჩავებდი სპეის ბარში ეს სამი მუშკეტერი და ყვერი დართანიანი არა მისი მოვტყან თვეში დართანიანი იყოს ბანი ეს ლოთების სასტავი მე ზიძებით ყველა მაგრად ოთხი ვეყლებდება მაგრად როცა ხაზ დის ბარი ყველას ტრაკში ეტენება ეს ბოზების ნაგობ შენ ვერასდროს იქნები ჩემთან თემაში თანაბარი მომიტანეთ ფარი ბარი დავმარხოთ ეს ჯარი დავფაროთ ეს მიწა მთლიანი გავასწორე მიზანი. მე არ მჭირდება გეგმა პირად ყველაფერი ახდება. სიტყვის ბატონი ვარ და თუ ვიტყვი ვიცი ახდება. გოჩასება სება პროჭაობა სიტყვა არ ხდება. საგის ედაცხება და ჟეპელეც კი გახდება. გვახსოვს ზაზას პერსონაჟი სახელად პროჭა. ხო და პროჭას რო ქონოდა თავზე დრედები გოჩა. იქნებოდა ერთი ერთში და უსასრულოდ მოჩან შენი ბანძის აქციელები ესეთი პროჭია გოჩა. თქვენ ხართ ოთხი კუნინძა და შენ ხარ მიტელანჯელო. შევჭამ რაფაელოს თქვენში ნატიფი და ნარნარა. ლეონარდო დიკაპრიო aka Young Mikey. პელე ნასიმენტო მახინჯი დონატი მსუქანა. თესლა ჩავიდა მიძახი შავი მარგალიტი. თქვენში შენ პატარა ყლე ხარ პელე არის დიდი. ამიზახე გადამზიდი მინდა ერე 7 ფანტასტიურ ოთხეულს დღეს ელოდება პანა 7. რამდენი ოთხია მეზიზღება ოთხი ციფრი რამდენი გავზიდო მკვდარი არის კიდე ოთხი ტვირთი ორჯერ ორი არის ოთხი არის თქვენი პარაკლისი 24 მაისია open air on the list. ჯიმა ეს არ არის საკმარისი. რამდენიც გინდა მომიყვანე მე მარადისი. ჩემპიონი ვიქნები აქ მაგრამ ჩემი დისი. მოხდება გულზე ხორებს პასუხი საკადრისი. ამ ბედზე ადგა ჩემპიონი მაგრამ ფინალისტი ბომბავს ბეთლ რეპერებს ეს არის ჩემი შესატყვისი მე ვაკეთებ კეთესო და თქვენი თვალსაზრისი გაიკეთეთ ტრაკში და მაგით შეივსეთ დანაკლისი. იმ რეპის დედაც სადაც მე ვარ შენი გასადისი. მოგიტყან ეგო ტრაკში პერო შენ არა გაქვს ინდისი. დავატოლო ძმობა მე ვარ ჩემი ძმების ღირსი. დავინახეთ ერთხელ უკვე ყველამ როგორ იცავ შენი ძმების სახელს. შენ უარგისო BPM-ი კი არა მოდი აკაპელას ბიჭო შენ იმდენი ჩაჯმული გაქვს ამას არ ეყოფა ბითი და. ვიღაც. რაღაცა უგემოვნო რომ დაგარქვა MC, ეს ყოფილა მითი გოჩა, მითი, ნუ დაუჯერებ, რაუნდი, რაუნდ! მოიცა? ბრო, შენ ჩემს აკაპელას ვერ გადარჩები, მე ვიქნები თოფურია, შენ დარჩები მახაჩევი. აქ უკვე სარიგობა წავიდა. აქედან გავიდე და დავიწყოთ. რაუნდი მომეწონა. ანუ ორივე ძალიან კარგი. ძალიან კაი იყო, მაგრამ აზრს არ ვიცვლი, ჩემი აზრით ეს ბეთლი გროტესკმა მოიგო. ანუ აი გადაჭრით შემიძლია ვთქვა, ჩემთვის ანუ პირველში ორივე მომეწონა, ნიკი შესწორება მქონდა. მეორეში უეჭველი აქეთ. ხო. და მესამე დაუფიქრებლად იყო. მესამე არც განვიხილე ხო, არა. არაფერს. კი. მესამეში ორივე ძალიან კაი იყო, ნიკის ისევ ქონდა ხარვეზი, მაგრამ ეგ ხარვეზი უნდა იყიდო. პროსტა მე მოსასმენად გამისწორდა ნიკი რა, მაგრამ ორივე ძალიან კაი იყო. ანუ ხო ხდები, მე სუბიექტურად ძალიან მომწონს ამ ტიპის ფლოუ და რაღაც და მაგ ამბავში ძალიან მომეწონა, მაგრამ მე ძალიან მომეწონა. კი, არ ძალიან კაი იყო. მაგრამ ანუ ერთადერთი შეჩემა ის თუ უშველის რომ ბარსასმა ისურიაც არა მაგ ამბავში თუ მოვაგებინებ. და მცირე არ ვიცი. ჩემი აზრით გროტასკის კი, მეც ეგრე მგონია. მაგრამ ნიკიც ძალიან მაგარი იყო, მესამე რაუნდი ძალიან მაგარი. ბიჭო, ესეთი კაი ბეთლი season off-ზე თავისი დაძაბულობებით და რაღაც კაი იყო რა, კაროჩე რა, ანუ თან აი open air-ზე მეც ძალიან კმაყოფილა open air-ზე ჩატარებული ბეთლისთვის, მაინც არ არის ბეთლის სივრცე რა ამანდე ხო. საღოლ კაი ვიხარ. ძალიან კაი იყო. ხო და დავასრულეთ, არხი გამოიწერეთ, ვიდეო დალაიქეთ და შენ Instagram-ი აღწერაში იქნება, ჩემი Instagram-ი აღწერაში იქნება, ყველა არხი აღწერაში იქნება.